მოციქულთა საქმეები თავი პირველი პირველი წიგნი თეოფილე შევადგინე ყოველივე იმის შესახებ რისი კეთება და სწავლებაც დაიწყო იესო იმ დღემდე ვიდრე ამაღლდებოდა სულიწმიდით აძლევდა დავალებებს მოციქულებს რომლებიც ამოირჩია რომელთაც ცოცხლად წარუდგა თავისი ტანჯვის შემდეგ მრავალი სარწმუნო ნიშნით იგი 40 დღეს ეჩვენებოდა და ღმერთის სამეფოზე ელაპარაკებოდა მათ. შეკრიბა ისინი და დაავალა. იერუსალიმს ნუგაშორდებით, არამედ დაელოდეთ მამის მიერ აღთქმულს, ჩემგან რომ მოისმინეთ. რადგან იოანე წყლით ნათლავდა, თქვენ კი არც თუ მრავალი დღის შემდეგ მოინათლებით სულიწმიდით. ამიტომ შეკრებილნი ეკითხებოდნენ მას. უფალო, ამ დროს ხომ არ აუდგენ ისრაელს სამეფოს? უთხრა მათ, თქვენი საქმე არ არის დროების ან ვადების ცოდნა, რომელიც მამამ დაადგინა თავისი ხელმწიფებით. არამედ თქვენ მიიღებთ ძალას, როცა გადმოვა სულიწმინდა თქვენზე და იქნებით ჩემი მოწმენი იერუსალიმში, მთელს იუდეასა და სამარიაში და დედამიწის კიდემდე. ეს თქვა და მათ თვალწინ ამაღლდა და ღრუბელმა მოაფარა მათ თვალთაგან. მისცა დამაღლებას რომ უყურებდნენ, აჰა, ორი კაცი წარუდგა მათ თეთრ სამოსელში. უთხრეს, გალილეველო კაცებო, რას დგახართ და შეხურებთ ზეცას? ეს იესო, რომელიც თქვენგან ამაღლდა ზეცად, ისევ მოვა იმ გვარადვე, როგორც სიხილეთ ზეცად ამავალი. მაშინ დაბრუნდნენ იერუსალიმში ზეთის ხილისად წოდებული მთიდან, იერუსალიმის ახლოს, შაბათის გზის მანძილზე რომ მდებარეობს. შესვლისთანავე ავიდნენ ზედა ოთახში, სადაც იყვნენ გაჩერებულნი ისინი: პეტრე და იოანე, იაკობი და ანდრია, ფილიპე და თომა, ბართლომე და მათე, იაკობ ალფესძე და სიმონ ზილოტი და იუდა იაკობისა. ყველანი ერთსულოვნად გამუდმებულ ლოცვა-ვედრებაში იყვნენ დედაკაცებთან, იესოს დედასთან, მარიამთან და მის ძმებთან ერთად. იმ დღეებში ადგა პეტრე შეკრებილ ძმებს შორის. სულ 120-მდე კაცი იქნებოდა და თქვა: კაცნო, ძმანო, უნდა ასრულებულიყო წერილი სულიწმინდამ დავითის პირით, წინასწარ რომ თქვა იუდაზე: იესოს შემყრობელთ რომ წარუძღვა წინ, ვინაიდან იგი ჩვენ შორის იყო ჩარიცხული და წილი შეხვდა ამ სახურებისა. ხოლო მან უმართლობის საზღაურით შეიძინა მიწა და ძირს რომ დაენარცხა, შუაზე გასკდა და მთელი შიგნეულობა გადმოეყარა. ცნობილი გახდა ეს იერუსალიმის ყველა მკვიდრისთვის, ასე რომ მათ საკუთარ ენაზე იმ მიწას ხაკალდამა, ანუ სისხლის მიწა ეწოდა. ვინაიდან წერია ფსალმუნთა წიგში: გატიალდეს მისი სახლკარი, ნუ იქნება მასში მკვიდრი და მისი მსახურება სხვა მიიღოს. ამგვარად საჭიროა, რომ ერთი იმ კაცთაგანი მუდამ თან რომ გვახდნენ, როცა ჩვენ შორის მიმოდიოდა უფალი იესო, იოანეს ნათლის ცემიდან მოყოლებული, ჩვენგან მისი ამაღლების დღემდე შემოგვიერთდეს, რათა ჩვენთან ერთად გახდეს მისი აღდგომის მოწმე. და დააყენეს ორნი, იოსები, ბარსაბად წოდებული, რომელსაც იუსტოსი შეარქვეს და მატათია. ილოცეს და თქვეს: უფალო, ყველას გულთან ხილველო, გვიჩვენი ამ ორთაგან ერთი, რომელიც ამოირჩიე, რომ მიიღოს ამ მსახურებისა და მოციქულობის ადგილი, რასაც გამოაკლდა იუდა, რათა წასულიყო თავის ადგილზე. ყარის წილი და მატათიას ერგო წილი. ის მიეთვალა 11 მოციქულს.